საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევებისა და მსხვერპლის მაჩვენებელი მზარდია. სტატისტიკის მიხედვით ავარიების მთავარ გამომწვევ მიზეზებად რჩება სიჩქარის გადაჭარბება, არასწორი მანევრირება და ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მართვა. ბოლო ერთ-ერთ ასეთ შემთხვევას გორში დედა-შვილი ემსხვერპლა. რა არის პრობლემიდან გამოსავალი? თემაზე ვრცლად ვისაუბრებთ ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის ხელმძღვანელ ირაკლი იზორიასთან. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბოლო ერთ-ერთ ავტოსაგზაო შემთხვევას დედა-შვილი ემსხვერპლა და ამ кейსიდან გავიგეთ, რომ შესაძლებელი არის მძღოლს ჰქონდეს 200-ზე მეტი ვიდეო ჯარიმა და ეს სულაც არ ითვალისწინებდეს მართვის მოწმობის ჩამორთმევას. რასთან გვაქვს საქმე? ბოლო პერიოდში სიჩქარის გადაჭარბების გამოწვეული საგზაო შემთხვევები გავიხსენებდი ასევე გორში მოხდა ტრაგედია, სადაც დედა-შვილი ფეხით მოსიარულეები ემსხვერპლა. მსგავს ფაქტებს აქედან გამომდინარე ჩვენ ვაპირებთ დღეს განცხადების გაკეთებას, რომ თუ რა უნდა გამოსწორდეს ქვეყანაში მსგავსი მიმართულების შესვლისთვის. მოგეცნობათ, სიჩქარის გადაჭარბება კვლავ რჩება პრობლემად ნომერ პირველი საქართველოში, რომელიც იწვევს მძიმე დაშავებულობას და სიკვდილიანობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მინდა მოვუწოდოთ ხელისუფლებას სიჩქარის გადაჭარბების ფაქტები მიიღოს, ანუ ვიდეო ჯარიმები მიიღოს ქულებს, ასევე მოხდეს ურბანული ლიმიტების და სიჩქარეების გადამოწმება, დადგინდეს თუ რა არის რელევანტური სიჩქარე და შესაბამისად მოხდეს შეზღუდვა და ვიცით, რომ დასახლებულ პუნქტებში ევროკავშირის მასშტაბით ხლიარად არის 50 კმ/სთ, ხოლო ჩვენთან 60 არის და ასევე მნიშვნელოვანია ტოლერანტული ზღვარის შემცირება. საერთაშორისო გამოცდილებით მაქსიმალური ტოლერანტული ზღვარი უნდა იყოს მაგისტრალებზე 10 კმ/სთ, ხოლო ურბანულ დასახლებებში უნდა იყოს 5 კმ/სთ. გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ავტომობილი 60 კმ/სთ-ით მოძრაობს, შეჯახების დროს დაახლოებით 4.5-ჯერ იზრდება სიკვდილიანობის რისკი, ხოლო თუ მოძრაობს 50 კმ-ზე დაბლა, მაშინ შედარებით გადარჩენის შანსი მეტია. აქედან გამომდინარე, დღევანდელი აღსრულების მექანიზმები, რაც არსებობს სიჩქარესთან მიმართებაში, ვერ პასუხობთ თანამედროვე მიდგომებს. აქედან გამომდინარე, ჩვენს გარკვეული რეკომენდაციები მანამდე ზღვა გაგზავნილი, თუმცა კიდევ ერთხელ ამ სფეროში მომუშავე ადამიანები დავაფიქსირებთ ჩვენს აზრს, თუ რა მიმართულებით უნდა შეიცვალოს რეგულაციები, როგორ უნდა მოხდეს იმ პრიორიტეტული მიმართულებების განსაზღვრა, რაც ქვეყანაში სიკვდილიანობას და დაშავებულობას შეამცირებს. ამასთანავე მნიშვნელოვანია კიდევ ნაცნობასთან დაკავშირებული პრობლემები. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული წლების უკან შეიცვალა მიდგომა და 0.3 და 0.7 პრომილემდე სისხლში თუ არის ალკოჰოლის შემცველობა 6 თვიანი მართვის მოწმობის ჩამოთვლილება, ხოლო 0.7-დან მაღლა უკვე ეწლიანი, თუმცა დაახლოებით ყოველწლიურად 18-დან 20,000-მდე ნასვამ მძღოლს უჩერდება მართვის მოწმობა. ეს ნიშნავს იმას, რომ მძღოლები კიდევ დადიან ნასვამ მდგომარეობაში. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, ეს მიმართულებაც შესაძლებელია და საკანონმდებლო რეგულაციები არის გასამკაცრებელი და მეცაც კითხვით ძალიან ბევრი ევროპული ქვეყანა უკვე არა მარტო ადმინისტრაციული ჯარიმები და სანქციები ჩამოყალიბება, არამედ სისხლის სამართლებრივი მიმართულებითაც უფრო მკაცრად სჯიან ასეთ მძღოლებს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, ნაცნობების მიმართულებაც სიჩქარესთან ერთად არის ყურადსაღები და მნიშვნელოვანია რეგულაციების იმ დაგვარად შეცვლა, რომელიც უპასუხებს თანამედროვე გამოწვევებს. ბატონო ირაკლი, როდესაც მძღოლს აქვს ბევრი ვიდეო ჯარიმა, თქვენი შეფასებით უნდა ითვალისწინებდეს თუ არა ეს მისთვის რაიმე მკაცრი შეზღუდვის დაწესებას, თუნდაც მართვის მოწმობის ჩამორთმევას? მოგეცნობათ, ბოლო პერიოდში შეიცვალა ჯარიმების ოდენობები. ვიცით, რომ დიფერენცირებული მიდგომა ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან. პირველი ის, რომ სიჩქარის გადაჭარბების გამო ვიცით, რომ მხოლოდ ვიდეო ჯარიმები იწერება და პატრული ვერ აჩერებს. აქედან გამომდინარე, ვიდეო ჯარიმები ქულათა სისტემა არ არის მიბული და შესაბამისად არც ერთი ჯარიმა სიჩქარის გადაჭარბებაზე ქულების ჩამოკლებით არ შემოიფარგლებოდა. დაახლოებით 1.8 მილიონი ჯარიმა არის გამოწერილი 2025 წელს. აქედან გამომდინარე, არც ერთ ადამიანს ქულა არ აქვს დაკლებული და ზუსტად ამიტომ არის, ვისაც აქვს ამის საშუალება და იხდის ფაქტიურად ჩვენ დარღვევებს ვაძლევთ ამ ადამიანს უფლებას, რომ დაარღვიოს, იხადოს უსასრულო ჯარიმები და მაინც ისწრაფით გადაადგილდეს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ქულათა სისტემა მიიღოს სიჩქარის გადაჭარბების ვიდეო ჯარიმებს და მოხდეს ქულების დაკლება და კანონში ეს განსაზღვრულია, თუ მაგალითად 30 კმ/სთ-მდე გადააჭარბებს მძღოლი, ამ შემთხვევაში არის 10 ქულის ჩამოკლება, ხოლო თუ 50-ზე მაღლა არის, უკვე შესაბამისად არის 20 ქულის ჩამოკლება და აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ
ქულათა სისტემის მიღმა უნდა მოხდეს, რადგან ეს ქულები სახელმწიფოს მიერ უკვე დადგენილია და მხოლოდ დარჩენილი არის დიფერენცირებული მიდგომის პარალელურად მოხდეს ქულათა სისტემის მიღება და თან ქულათა აღსრულების სისტემაც არ არის ევროპული სტანდარტის, მაგალითად ყოველი წლის ბოლოს, დეკემბრის ბოლოს უნულდებათ ადამიანის ქულები და ეს გამოდის, რომ თუ პირობითად ვიღაცამ დაარღვია მძღოლმა თებერვალში, მარტში, მთელი წლის განმავლობაში უნარჩუნდება ეს ქულები, ხოლო შეუძლია ადამიანს, რომელსაც არასოდეს დაუკვირვია და დეკემბერში იცის, რომ ქულები გაუნულდება, მათ რაღაცა წახალისების მექანიზმებს ვაძლევთ, რომ შეუძლიათ დაარღვიონ. აქედან გამომდინარე, უნდა იყოს შემოღებული ევროპული პრაქტიკა, სადაც ყველა ქულას ინდივიდუალურად ექნება ერთწლიანი, ანუ 12 თვიანი ვადა და მხოლოდ ამ ვადის გასვლის მერე განულდება კონკრეტული ქულა და არა ისე, რომ მთლიანად უნულებთ ქულებს და მძღოლებს ხელახლა ეძლევათ საშუალება არღვიონ უსასრულო საგზაო შემთხვევები. აქედან გამომდინარე, ჯარიმების მხოლოდ გადახდა უსასრულოდ რომ შესწდეს, აუცილებელია ქულათა სისტემის მიღმა და ის 12 თვიანი მცოცავი ვადის შემოღება ყოველ დარისხულ ქულაზე. თქვენი რეკომენდაციები რა არის? ჩვენი რეკომენდაციები უპირველეს ყოვლისა არის ქულათა სისტემის მიღმა ვიდეო ჯარიმებზე, მცოცავი სისტემის შემოღება 12 თვიანი ყოველ ქულაზე, ასევე ურბანულ გარემოში 60 კილომეტრიდან 50 კილომეტრამდე დაწევა დასახლებულ პუნქტებში სიჩქარის და 15 საათი ტოლერანტობის შემცირება. საერთაშორისო გამოცდილებით ეს არის 5 კმ/სთ ურბანულ ზონებში, ხოლო 10 კმ/სთ მაგისტრალებზე, თუმცა სხვა ქვეყნები უფრო წინ წავიდნენ და მხოლოდ სიჩქარის 10% ან 3-5 კმ/სთ და რაც მნიშვნელოვანია, მეოთხე რეკომენდაცია არის თვითონ ნაცვლად მდგომარეობაში მართვასთან დაკავშირებით გარკვეული გამკაცრება კანონმდებლობის, რომ აღარ მოხდეს ნაცვალმძღოლების გადაადგილება და შევამციროთ სიტყვიანობა ამ მიმართულებითაც საქართველოს ძერზე. და ბოლოს მინდა კითხოთ, სოციალურ ქსელებში ხშირად ვრცელდება ვიდეოები, როდესაც მშობლები ხშირად კი დედები სვამენ საჭესთან არასრულწლოვან შვილებს. შესაძლოა ეს იყოს ავარგულებს არადასახლებულ ადგილას. კანონმდებლობით ვის ეკისრება პასუხისმგებლობა და რა სასჯელს ითვალისწინებს ეს? რა თქმა უნდა, ეს კანონმდებლობით არ შეიძლება მსგავსი ფაქტის დაშვება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ესეთი შემთხვევების დროს თუ ხდება საგზაო შემთხვევა, ვიცით, რომ ამას ძალიან ბევრი ბავშვი შეიძლება შეეწიროს და მით უმეტეს ის საჰაერო ბალიშები, რომელიც ავტომობილს აქვს, შესაბამისად აზიანებს ბავშვებს, წინ ჟდომის დროს შეიძლება გაიხსნას ეს საჰაერო ბალიში. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება ამის კაცრი კონტროლი და აღსრულებაც უნდა ხდებოდეს და ამავდროულად თვითონ მშობლებმაც არ უნდა დაუშვან მსგავსი ფაქტები. ხდება საგზაო შემთხვევა, როცა უნებლიეთ იხსნება მაგალითად იგივე გარკვეულ ორმოში ჩავარდნეს, რომ შეიძლება საჰაერო ბალიში გაიხსნას და დააზიანოს ბავშვი. ეს ერთი, მეორე, შეიძლება მძღოლი თვითონ ნელა მართავს, ის ბავშვიც ძალიან ნელად არის, თუმცა არიან მძღოლები, რომლებიც სწრაფად გადაადგილდებიან და გზაზე გადაადგილების დროს შეიძლება რაღაც უბედურება შეემთხვეთ. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება მსგავსი ფაქტების დაშვება და მე მინდა რომ აღსრულებაც ამ მიმართულებით გამკაცდეს. გეთანხმებით იმაში, რომ საკმაოდ ბევრი ვიდეო ვრცელდება სოციალურ ქსელებში მსგავსი ფაქტებით, რაც ყოველდღე დაუშვებელია და ჩვენ ვუყურებთ ამ დროს ბავშვს დაუფლებებს და პირიქით იმის მაგალითად რომ დავიცვათ ბავშვის სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ჩვენ ვაკეთებთ ისეთ ქმედებას, რომელიც პირდაპირ შეიძლება მათი დაზიანება ან კითხვის შედეგი მოყოს. დიდი მადლობა ამ უწურავი ინფორმაციის მოწოდებისთვის.